განცხადებს. დიდი მადლობა, თქვენ მიკროფონი აღარ გაქვთ, არის მის თქვენი ხმა. ბატონ კახი. ბატონი გია თუ შეიძლება. ბატონი გიას უნდა კომენტარი დიახ. უბრალოდ ჩავატარეთ ეს თემა და რატო სააკაშვილის კითხვა დაისმა და მე რეუცებ დაიკარგა. მე იმას არ ვამბობ, პრემიერი რას ამბობდა, რას გულისხმობდა, კახამ ძალიან სწორად უპასუხა. 2014 წელია 24 ოქტომბერი და ბატონ გიორგი თქვენ აკავს ბრიუსელიდან სააკაშვილის ჩართვას. და ამბობს, რომ ჩვენ არჩევნები გვაქვს 2016 წელს, მაგრამ გაზაფხულზე უკვე ჩამოიშლება ბიუჯეტი, დაეპატრონებიან ყველაფერს კრიმინალები, მოხდება ასეულობით კრიმინალური გარჩევები და დაიხოცება, მოკდება ასეულობით ადამიანები და ამას ახლავე უნდა მოახდინოთ რეაგირება. შემდეგ ფორბსთან არის. არ არის წლების საკითხი, ეს არის თვეების საკითხი. ივანიშვილის ხელისუფლება უნდა დაემხოს. მისი დამხობა არ არის ჩვენი მხოლოდ თვითმიზანი. ეს პროცესი ისე უნდა მოხდეს, რომ რუსეთს არ მიეცეს ხელის გაშლის უფლება. გეგონება რამე მექანიზმი აქვს, რომ არ მიეცეს, რასაკვირველია მიეცემა. და ამის შემდეგ არა ერთი, არა ორი, არა სამი განცხადებები არ ჩაწერილი, ჩაუწერავი, ზეპირად თქმული. ყველაფერი ამბობს იმას, რომ უნდა დაიძაბოს არავითარი არჩევნები და შემდეგ კიდე ამას ემატება ის არასწორი ინფორმაცია, რაც არის გამოქვეყნებული ამ საარჩევნო არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. რა უნდა ვიფიქროთ? ეხლა მე რიტორიკულ შეკითხვებს თქვენ კი არ გისვამთ. ანუ ბატონგია, თქვენ ვფიქრობთ, რომ გიხარდა? არა, მე ვფიქრობ, რომ სააკაშვილი არის თავი და თავი, თუნდაც იმაში, რაც ეხლა ბეგვარამიას ადვოკატი კი არა ვარ. მაგრამ რო კარნახობდა, როგორ უნდა მოაწყოს ბარიკადი, როგორ უნდა დაიღვაროს სისხლი. ეხა ის თავს იძურენდა, ცდილობდა, რომ აცდენოდა ამ სიტუაციას. ხო და ეხლა ბოლო 3 და 4 დღის წინ საერთოდ გამოვიდა ადამიანი და თქვა პირდაპირ, რომ არავითარი დათმობა. ჩვენ უნდა წავიდეთ პირდაპირ შეტევაზე. ეხლა რა უთავე და რატო ფიქრო, აი სააკაშვილია მართლა? აბა ვინ არის? და ეს არის მთლიანად თავიდან ბოლომდე სისტემა. ანუ სააკაშვილმა აფეთქა გივითარგამაძე თუ გივითარგამაძე თავი? გივითარგამაძეზე მე ვარ თუკნებად. არა, ჯერ ესეთი კორცხელი რომ მაგონდება, ჩვენი ხალხი ქართველები შეგიჟდნენ და სამწუხაროდ გაეროს გენერალ მდივნის მოხსენებაში მოხდა ხურჩა უკაცრავად. ავტობუს ესტროლეს ტანკს აწინააღმდეგო. თქვენ რას ლაპარაკობთ? რუსთავი არა, იქ სამწუხაროდ არა მარტო რუსთავი არის კამერა. გენერალ მდივანი წერს, რომ კამერებიც ისე იყო დამონტაჟებული, რომ პირდაპირ აიღოთ ეს კადრებიო. და კიდე ბევრი რამე შემიძლია მოვიგონო. მაგრამ ეხლა ამ არჩევნებს რომელიც ეხება, რაც შეეხება გუშინდელ თემას, მე ბოდიშს მოვითხოვ, მაგრამ არ გამოვრიცხავ არაფერს. ეს ხალხი, ვინც ეს ელაპარაკობს, ვინც ამას ამზადებს და ვინც გოგონას სიკვდილს უკვეთავს, თუნდაც იგივე გვარამიას და ბარიკადებთან. ვინ გოგონას სიკვდილს? ნუ იქ ვიღაცა რომ მოკდეს, კარგი იქნება. ჩანაწერი ბავშვი არ გახსოვთ? თუ დაგავიწყდა. გოგონას უთხრა? გოგონას ხო ჩანაწერშია საუბარ. აღიდგინეთ, მომისმინეთ რა. მაგაში არა. არა, ეხლა მე კონკრეტულ დეტალებს. ესეთი ჩანაწერი ჩვენ არ მოგვისმენია, არ ვიცით. კი, როგორ არ თქვი, არ მოგვისმენია. მოსმენილი ბატონო. თემ სოფლიოსა მოსმენილი თქვენ არ არის. რა, არა, მოგვისმენი. გოგო უნდა გვარამია. ნუ გოგო თუ ადამიანზეა ლაპარაკი, რომ სისხლი უნდა დაიღვაროს, ცუდი არ იქნება. სროლა უნდა მოხდეს, მერე გვარამია ეუნება რომ თანხები აღარ მინდა, რამდენი საუბარი მოკლედ მინდა დავამთავრო. რა არის გასაკვირი? არა, რა არის გასაკვირი? ბატონო, კი, რამე სხვა ჩანაწერი გაქვთ? მოსმენი რომელიც ჯერ არ გავცელებულა? გავცელებულია. დიდი ხნის წინათ. ეხლა კიდე ბოლო დაანებეთ თავს. სად გავცელებულა? კარგი, ვსო, ბოლო ჩანაწერი. კარგი, ეხლა რა ვიდეო, გავცელებული არ არის, გავცელებული. არა, ისე რაღაცა სამუშენ არ მოგვისმენია. არ მომისმენია, გავცელებულია და გავაგზავნე. მე გეუნები სხვა რამეს. თუნდაც ამიდღის წინ რომ ამას გავაკეთებ, იმას გავაკეთებ, აბა შეტევაზე გადავიდე, თუ აურიოთ სიტუაცია. და რატო გიკვირთ, რომ ვინმეს? თუნდაც მე რომ კონდეს რეჭვი, რომ ეს არის ყველაფერი დაგეგმილი სისტემა, რომელიც გულისხმობს სწორედ იმას, რომ ვიღაც მართლა უნდა აფეთქდეს მითუმეტეს. და იმ ჩანაწერების აფეთურობა არის დადგენილი, ბატონო. თქვენ როგორ იცით? პოლემიკაში ნუ შემოდიხართ რა. არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც აცხადებს, ჩვენ გვევალებოდა უამრავი თემაა და მე
რატო გაქვთ, რატო გიკვირდა, რატო გეღიმებათ? თუკი მე მართლაც დავფიქრდი და ვიფიქრე, მართლაც ეს მართლაც რაღაც სისტემა ხომ არ არის ჩამოსაყალიბებელი, ჩამოყალიბების პროცესში, რომელიც გულისხმობს მათ შორის. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა. მე დავასრულე. დიდი მადლობა, ნათელ დაასრულა. მე კიდევ ერთხელ უბრალოდ გავუსვამ ხაზს იმას, რომ ჩვენ არაერთხელ დაგვიფიქსირებია ჩვენი დამოკიდებულება, რომ ჩვენ ვემიჯნებით ყოველგვარ ძალადობას და მათ შორის ნიკა გვარამიამა სპეციალურ ბრიფინგზეც განაცხადა იმის შესახებ, რომ ჩვენთვის მიუღებელი